ელექტრონული წიგნების ინტერნეტ-მაღაზია ლიტჯი. წარმოგვიდგენთ იოტა რიდერს. იოტა რიდერი ელექტრონული წიგნების წამკითხველი მოწყობილობაა, რომელიც თავისი ზომით, წონით და ფუნქციებით ძალზე მოსახერხებელი და მობილურია. იოტა რიდერი აღჭურვილია უახლესი ტექნოლოგიის ელექტრონული მელნის ეკრანით, რომელსაც არ აქვს გამოსხივება და სრულიად უსაფრთხოა თქვენი თვალებისთვის. ხოლო გამოსახულება ქმნის საუკეთესო ხარისხით ნაბეჭდი ფურცლის ეფექტს. იოტა რიდერი მთელ ბიბლიოთეკას იტევს. მასში შეგიძლიათ ჩატვირთოთ ათასობით წიგნი. იკითხოთ ყველგან, დასვენებისას, მოგზაურობისას, ძილის წინ. სრული დამუხტვა იოტა რიდერს ერთი თვე ყოფნის. იოტა პირველი ქართული რიდერია. აქვს ქართული მენიუ და საძიებელი. უკაბელო ინტერნეტის საშუალებით თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ იოტა რიდერში ჩატვირთოთ წიგნები ლიტჯის მაღაზიიდან. იოტა რიდერის მომხმარებლისათვის ლიტჯიზე ხელმისაწვდომია მრავალი ქართული და უცხოენოვანი წიგნი. აქ ნებისმიერი გემოვნების მკითხველისთვის მოიძებნება საინტერესო საკითხავი. კლასიკა, თანამედროვე ბესტსელერი, პროფესიული და სამეცნიერო ლიტერატურა, პერიოდული გამოცემები. ფასიან წიგნებთან ერთად ლიტჯიზე ნახავთ მრავალ უფასო წიგნს. ლიტჯიზე შეგიძლიათ ორგანიზება გაუკეთოთ თქვენს ელექტრონულ ბიბლიოთეკას და არ შეგეშინდეთ წიგნების დაკარგვის, რადგან თქვენი ბიბლიოთეკა პარალელურად დაცულია უსაფრთხო სერვერზე. ლიტჯი მკითხველს თავაზობს ბიბლიოთეკის სერვისსაც, რომლის აბონენტებიც მინიმალურ ფასად წაიკითხავენ მათთვის საინტერესო წიგნებს. წიგნის კითხვისას შეგიძლიათ შეარჩიოთ თქვენთვის სასურველი ზომის და ფორმის შრიფტი, დაარეგულიროთ სტრიქონებს შორის მანძილი. ამასთან იოტა რიდერით შეგიძლიათ წაიკითხოთ PDF-ის და Word-ის ფორმატის დოკუმენტები. თაჩსკრინიანი ეკრანი და სტილუსი ძალიან მოსახერხებელია შენიშვნების და ჩანახატების საკეთებლად, ტექსტში და ინტერნეტში სანავიგაციოდ. თქვენი წიგნების წაკითხვა შეგეძლებათ კომპიუტერშიც, Windows-ის აპლიკაციის საშუალებით. იოტა რიდერს აქვს ერთწლიანი საგარანტიო ვადა. თქვენ სამსახურშია სერვის ცენტრი, სატელეფონო და ონლაინ ცხელი ხაზი. ნუ დაკარგავ დროს. იკითხე ყველგან, იკითხე კომფორტულად.